კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ალასანია დღეს ვაშინგტონში სენატორ ჯონ მაკეინს, კონგრესმენ დევიდ დრეიერს და კონგრესმენ ბილ შულცეს შეხვდა. ირაკლი ალასანიას განცხადებით მათ საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო ვითარებაზე ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდა. ასევე ალასანიას თქმით, მაკეინის მთავარი ამოცანაა საქართველოში მართლაც შეძლეს ის ინსტიტუტები, რომლის შექმნაში სენატორი საქართველოს 20 წლის განმავლობაში ეხმარებოდა. მთელი ეს შეხვედრა დაეთმო იმას, თუ როგორ უნდა ჩატარდეს სამართლიანი თავისუფალი არჩევნები ჩვენს ქვეყანაში, საპარლამენტო არჩევნები, და როგორ უნდა განხორციელდეს პირველად საქართველოს 20 წლის განმავლობაში მშვიდობიანი არჩევნების გზით ხელისუფლების სრულება.